ეს ლაბორატორია ღია ბიონიქსია, სადაც ბრისტოლში დაფუძნებული კომპანიის მიერ შექმნილი გმირი მკლავების გამოცდა ხდება და მათ შემდეგ მომხმარებლებს უგზავნიან. შესაბამისი მონაცემები კომპიუტერული დიზაინის პროგრამაში შეჰყავთ. მსუბუქი ნეილონის პურცლები სამგანზომილებიან პრინტერზეა დაბეჭდილი და პროთეზი ასე იდახს უფრო ადვილად ემაგრება. ინჟინერი ჯოელ ჯიბარდი ღია ბიონიქსის თანადამფუძნებელია. სწორედ მას გაუჩნდა 2014 წელს იდეა სამგანზომილებიანი და ბიონიკური ტექნოლოგიები ერთმანეთისთვის დაეკავშირებინა, რათა მოძველებული სამედიცინო მოწყობილობები გაეუმჯობესებინა. გმირების მკლავების ფუნქციონირება მოიცავს მრავალგვარი მოჭიდების ბიონიკურ ხელს, რომლის თითებიც დამოუკიდებლად მოძრაობს. სხვადასხვა დავალების შესასრულებლად მოჭიდების სხვადასხვა რეჟიმები არსებობს. უფრო ტრადიციული ტექნოლოგიით დამზადებული პროტეზებით ხელის მხოლოდ გაშლა და მოხრა იყო შესაძლებელი. ჯიბარდი ამბობს, რომ გმირი მკლავი უფრო მსუბუქია და ნაკლებად ძვირი, ვიდრე სხვა რობოტული მკლავები. მისი ღირებულება 11-დან 15 ათას დოლარამდეა. კიდევ ერთი განსხვავება, რომლის მიღწევასაც კომპანია ცდილობს, პროთეზების მიმართ დამოკიდებულებაა. მათი პროთეზები სხვადასხვა ფერია და განსხვავებული სუპერგმირების მახასიათებლებიც აქვს. ჩვენ მივხვდით, რომ ისეთ გარემოებებს, რომლებიც ადამიანებს საკუთარი თავისა და სხეულის მიმართ თავდაჯერებას მატებს, დიდი მნიშვნელობა აქვს იმისთვის, თუ როგორი ურთიერთობა ექნებათ მათ გარესამყაროსთან. ჯოელი ამბობს, რომ ეს ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რატომაც არაკომერციული ჯგუფი, რომელიც უკრაინაში დაჭრილ ჯარისკაცებსა და მოქალაქეებს ეხმარება, სწორედ მათ დაუკავშირდა. მათ სურდათ დარწმუნებულიყვნენ, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც რეაბილიტაციას გადიან, ისე მოექცევიან, როგორც გმირებს, და რომ მათ ეგრძნოთ. პროტეზ, რომელსაც მათ მოვარგებდით, მათ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი როლი ექნებოდა. 17 წლის ტილი ლოკი გმირ მკლავს 9 წლიდან ატარებს. ის ღია ბიონიქსის მთავარი ელჩია. ბავშვობაში რამდენიმე ამპუტაცია დასჭირდა. ახლა კი ინსტაგრამზე 100,000-ზე მეტი გამომწერი ჰყავს და მათ თავის მკლავს აჩვენებს. გასულ წელს ლონდონის მეცნიერების მუზეუმში სპეციალური გამოფენაც გახსნა. ლოკი ამბობს, რომ გმირ მკლავს მის ცხოვრებაზე უდიდესი გავლენა ჰქონდა. განსხვავება წარმოუდგენელია. მანამდე მეუბნებოდნენ, უი, რა მოხდა, რა დაგემართა, რა საწყენია. ახლა კი გაოცებას გამოხატავენ, რა მაგარია, ჩვენ გვინდა ასეთიო. ეს რეაქცია სრულებით განსხვავებულია, დაუჯერებელიც კია. ჯიბარდი გეგმავს, რომ გმირი მკლავის ხაზი კიდევ უფრო გააფართოვოს და იმედოვნებს, რომ ის მეტი ადამიანისთვის უფრო ხელმისაწვდომი გახდება.